სასიკვდილო რბოლა დაიწყო. ჩვენ გვეყოლება 6 მანქანა, რომლებსაც ექნებათ განსხვავებული სუპერძალები. ანუ გამოდის, რომ გვეყოლება 6 მონაწილე, შევარჩევთ 6 გამომწერს, ასაკს მნიშვნელობა არ აქვს. 6 გამომწერიდან ერთი გამარჯვებული მიიღებს მთავარ ივენთში მონაწილეობას. შენ აუცილებელი არაა რომ მართვა იცოდე მანქანის, აუცილებელი არის ის მხოლოდ რომ არხი ქონდეს გამოწერილი. ხოლო ვინ იქნება დარჩენილი ხუთი მონაწილე? ხუთი იუთუბერი, თქვენთვის საყვარელი იუთუბერები, ერთ ავტომობილში შეიძლება რომ ორი იუთუბერი ჩაჯდეს, ოღონდ მხოლოდ ერთი არხიდან. სულ იქნება 6 ვიდეო. თითო ვიდეოში ნახავთ თითო იუთუბერს, ასევე იმ ვიდეოში ნახავთ პროექტს, მანქანა როგორ გამზადდება, რა სუპერძალა ექნება, რა შესაძლებლობები ექნება, ყველაფერი გაიტესტება, რომ მზად იყოს თვითონ იუთუბერი და მანქანაც რბოლისთვის მთავარ ივენთზე, რომ გვანახოს რა შეუძლია.